მშენებლობის ბუმი მაღალმთიან აჭარაში, ზღვის დონიდან 2200 მეტრ სიმაღლეზე მდებარე ღომას მთაზე ინფრასტრუქტურის მოწესრიგება მიმდინარეობს. კოტეჯები, გასართობი, ცენტრები, ექსტრიმ პარკი და სპორტული მოედნები. ტურისტების მისაღებად აქტიური სამუშაოები გომარდულშიც მიმდინარეობს. სარეაბილიტაციო სამუშაოები დღეს აჭარის პირველმა პირმა პირადად მოინახულა. გომარდულში მშენებლობის ბუმია. სასტუმროს ტიპის კოტეჯების მშენებლობა უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს. სპეციალისტები ერთდროულად 1000-მდე ობიექტზე მუშაობენ. იმისათვის, რომ კურორტი ტურისტებისთვის მიმზიდველი იყოს, გომარდულში ინფრასტრუქტურული სამუშაოები დაიწყო. სასტუმროებისა და რესტორნების პარალელურად და გასართობი ცენტრები და პატარებისთვის სპეციალური ატრაქციონებიც დამონტაჟდება. ექსტრემალური პარკი ექსტრემალებისთვის, სპორტული მოედანი ჯანსაღი ცხოვრების მოყვარულთათვის და ხელოვნური ტბა, რომელსაც ზაფხულში საბანაოდ, ზამთარში კი საციგურაოდ გამოიყენებენ. ისიც არის, რაც მომდევნო რამდენიმე წლის განმავლობაში სამთო სათხილამურო კურორტზე უნდა გაკეთდეს. ხუთი სასტუმრო ტიპის სახლი შენდება, ერთი კვების ობიექტი, რესტორანი. მობილიზებულია თანხები და ორი თვის განმავლობაში შესრულდა გრანდიოზული სამუშაო. შემოიზრდა ინერტული მასალა და სამშენებლო ბლოკები, ყველა თავისი კომპონენტით, რაც სამშენებლობას ჭირდებოდა. პირველი სართულები არის დასრულებული, რკინა-ბეტონის სამუშაოები მთლიანად შესრულებულია. აჭარის მთავრობის თავმჯდომარე მიმდინარე სამუშაოებს პირადად გაეცნო. ლევან ვარშალომიძემ ადგილობრივებსაც ესაუბრა, რომლებიც უკვე რამდენიმე თვეა მშენებლობის პროცესში აქტიურად არიან ჩართულები. გომარდული უკვე მეორე წელია მოთხილამურებს, მასპინძლობს. კურორტი ზამთარში განსაკუთრებით ხალხმრავალია. მუშაობა მიმდინარეობს იმაზე, რომ როგორც თოვლიან და ცივ, ასევე ზაფხულის ცხელ დღეებში მთის კურორტს ტურისტები არ აკლდეს. ზღვის დონიდან 2200 მეტრ სიმაღლეზე მდებარე ღომას მთამალე ტურისტების ერთ-ერთ ყველაზე საყვარელ ადგილად უნდა იქცეს. სამთო კურორტის განვითარების დიდი გეგმის პირველი ეტაპი უკვე დაიწყო. წაბლანა ღომას საავტომობილო გზის რეაბილიტაცია რამდენიმე თვეა მიმდინარეობს. მოწესრიგებულია მიწისქვეშა კომუნიკაცია, პარალელურად მიმდინარეობს სანიახური არხების შეცვლა და გზის გაფართოება. სპეციალისტები 7 კილომეტრიან მონაკვეთზე მუშაობენ. ტენდერში გამარჯვებულმა კომპანიამ საავტომობილო გზის სარეაბილიტაციო სამუშაოები სექტემბრის ბოლოს უნდა დაასრულოს. დასრულებულია ადგილობრივი კადრები. კარგად ეტოლი სამუშაოები სრულდება. ინჟინერები ის დასრულებულია საავტომობილო არის. ვადებში ვეტებით. ალტერნატივა არ აქვს იმ ადგილებს, სადაც ჩვენ ამ ზოთში ვიმყოფებით რა. ეს არის მართლაც საუკეთესო, როგორც ზამთრის, ისე ზაფხულის კურორტების განვითარებისთვის და მთავრობის თავმჯდომარემ მოგცა პირადი იმედი იმისი, რომ აი ინფრასტრუქტურული პროექტები აქ ძალიან მალე დაიწყება და ძალიან მალე დაიწყება არა მარტო ინფრასტრუქტურა, არამედ სხვა სამუშაოები. აჭარის მთავრობის თავმჯდომარე შუახევისა და ქედის გამგებლებთან ერთად ღომას მთაზე იმყოფებოდა. ლევან ვარშალომიძის განცხადებით, სახელმწიფოს მხრიდან მაქსიმალურად უნდა მოხდეს მთის კურორტების პოპულარიზაცია და პროექტების მიმდინარეობის დროს მხარდაჭერა. განვითარება პირველ რიგში არის გზა, რაც გამოვიარეთ და ვნახეთ. გზის გარეშე ვერც სოფელი და ვერც ტურისტული ადგილი ვერ განვითარდება. მან სასიხარულო ის, რომ ეს გეგმები, რომელიც იყო, მართლაც არავის არ ეჯერა, მაგრამ უკვე რეალობაშია გომარდული. გომარდულის პირველი პროექტი. მართლაც პატარა სოფელი შენდება. მიხარია, რომ მართლაც პირველ რიგში ესა დასაქმება ადგილობრივი კადრების და 50 კაცი არის დასაქმებული, როდესაც დასრულდება მინიმუმ 30 იმუშავებს მან და ეს გვაძლევს საშუალებას, რომ კიდევ და კიდევ ვთქვათ იმისა, რომ ჯერ დასრულებული არ არის და უამრავი შეკვეთა უკვე მოსული, იკითხულობენ, როდის ამოვიდნენ, როდის დაისვენ. ეს გვაძლევს მართლაც ყველაფერს, რომ არა მარტო გომარდული, ისევე განვითარდეს ღომისთვა, ისევე განვითარდეს ჭარნალი, ისევე განვითარდეს ქეთქეთი და გოძერტზე უკვე საუბარი აღარა, უკვე ეს იქნება მართლაც საერთაშორისო დონის ტურისტული კომპლექსი. ეს ყველაფერი მართლაც ერთია, რომ მთას ჭირდება ხარდაჭერა და ყველაფერი უნდა გავაკეთოს მათთვის. მომინახულეთ ასევე მთა ღომის გამომავალი და მშენებარე საავტომობილებზე, რომელიც კეთება ძალიან მაღალი ხარისხით, თუ ფიქრობთ თუნდაც გომარდულის მთა, თუნდაც ღომისთვის ეს მშენებარე ინფრასტრუქტურა ხელშეუწყოს ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარებას და ტურიზმის განვითარებას უნებრივია. ღომას მთაზე სათხილამურო ტრასის მოსაწყობად ყველა პირობაა შექმნილი, რადგან კურორტზე თოვლი გაზაფხულამდე რჩება. ადგილობრივები ამბობენ, რომ ინფრასტრუქტურის მოწესრიგების შემდეგ მთაში დამსვენებლების რაოდენობა გაიზრდება. საშვილიშვილო საქმე გეთდება, იმიტომ რომ გასულ წელს დაიწყო ზაფხულში ამ გზის რეაბილიტაცია,
აღადგენით სამუშაოები ძალიან დიდი თანხა ჩაიდო. მოსახლეობა ძალიან ზეგი მოყოფილია, აფთოვანებულია, როგორც იწყლიან, იმიტომ რომ აქ წვიმიან და ავდრიან ამინდებში ამოსვლა შეუძლებელი იყო. აჭარის მთავრობის თავმჯდომარე დღეს უჩამბის სკოლის სარეაბილიტაციო სამუშაოებს გაეცნო. სასწავლო დაწესებულება რამდენიმე წლის წინ ხანძრის შედეგად დაიწყო, მას შემდეგ რეაბილიტაცია არ ჩატარებია. საჯარო სკოლის სარემონტო სამუშაოებისთვის თანხა ბიუჯეტიდან გამოიღო. 11 დღეა უკვე რეაბილიტაციის პროგრამა დაიწყო. ჩვენი შეხედულები ძალიან სწრაფი ტემპით მიმდინარეობს. სადღაც ნოემბრის შუარიცხვამდე უნდა დაასრულონ მთლიანად რეაბილიტირება. თავიდან სკოლა იყო 300 მოსწავლეზე გათლილი, ჯერჯერობით 85 მოსწავლეზე აქ მოსწავლეთა რაოდენობა. აჭარაში სასწავლო დაწესებულებების რეაბილიტაცია 3 წლის წინ დაიწყო და 80% უკვე გარემონტებულია. პარალელურად მიმდინარეობს სკოლებში ახალი ინვენტარისა და სახელმძღვანელოების შეტანაც.